გიორგი, სად ხარ აბა? მე ვარ. გიორგი, სად ხარ? ხო, ეს მე ვარ, გიორგი გორგილაძე და ჩემი პირველი დღე სკოლაში. ასე დაიწყო ჩემი ოთხწლიანი თავგადასავალი. გიო, ბედნიერი სასწავლო წელი. და მერე იყო ოთხი დაუვიწყარი წელი. ყოველი დღე ახალი აღმოჩენა იყო. ჩვენი პირველი სერიოზული პრეზენტაციები. დაფასთან გამოსვლები, გაკვეთილები და პროექტები, სადაც ნელ-ნელა ყველამ ერთად ვისწავლეთ სამყაროს შეცნობა. და კიდევ იყო მეგობრობა, ნამდვილი, ხელშეუღებელი და ხმამაღალი. უამრავი მხიარული აქტივობა, ერთად სიცილი, გაზიარებული ემოციები და ყველაზე თბილი ჩახუტებები. და ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა, რომ არა ჩვენი მასწავლებელი. ადამიანი, რომელმაც გულით შეგვიყვარა და გვასწავლა, როგორ ყოფილიყავით ერთი გუნდი. პირველი ეტაპი დასრულდა, მაგრამ ჩვენი თავგადასავალი გრძელდება.